Legendarul cartul Moțecuaves da Suhișulevis naționalului baletii Shevknels ast 15 წელი შეუსრულდებოდა. Ილიკო Suhișulevis საიუბილეო თარიღთან დაკავშირებით ანსამბლი თბილისში ორდღიან კონცერტს მართავს. Მაყურებელი 16 და 17 აპრილს იმ ცეკვებს იხილავს, რომელთა შესრულებით Suhișulevმა მთელი მსოფლიო დაიპყრეს. Თუმცა, დიდი Ილიკო Suhișulevის მიერ დადგმული ტრადიციული ცეკვების გარდა პროგრამაში იქნება შვილიშვილის Ილიკო Suhișulevი უმცროსის თანამედროვე ელემენტებიც. Ყველა კონცერტი ნაციონალური ბალეტის სავიზიტო ნომრით ხორუმით დასრულდება. Ცეკვა ხევსურულს, რომელიც წლების წინ უფროსმა Ილიკო Suhișulevმა დადგა, ახლა ნაციონალური ბალეტის ახალი თაობა ასრულებს. Suhișulevის დარბაზში გენერალური რეპეტიცია მიმდინარეობს. Ანსამბლი Ილიკო Suhișulevის 115 წლის საიუბილეო საღამოსთვის ემზადება, სადაც მაყურებელი იმ ქართულ ცეკვებს იხილავს, რომელიც უფროსმა Suhișulevმა ნინო რამიშვილთან ერთად ნახევარი საუკუნის წინ შექმნა და თაობებს დაუტოვა. Concertul dar bași arconia concerti sruli șemadgen lobit da asta meti moțecvave ikneba scenaze es concertebi ekneba Ilikos Suhișulevis astupet cels aprilshi sheusuldeboda astupet celi da tveni ansamblis damaarsebeli shemkhvneli ninostan ertad Ilikos zhan mishnelovani pirovneba iqo saertod sakartvelos kulturul isto ცხოვრებაში და ისტორიაში. Ძველი ტრადიციული ქორეოგრაფიული ილეთების ახალ თანამედროვე ელემენტებთან შერწყმა. Ეს Suhișulevის 77 წლიანი ისტორიის მთავარი ნაწილია. Უფროსი Ილიკო Suhișulevის და ნინო რამიშვილის შექმნილ ცეკვებს მაყურებელი ფილარმონიის დიდი საკონცერტო დარბაზის სცენაზე იხილავს. Დღემდე ვცდილობთ, რომ მისი ეს ხელწერა და მისი ეს მეთოდი მუშაობის შევინარჩუნოთ და რასაც ახლა წარმოვადგენთ აი ამ კონცერტებზე ფილარმონიაში, ეს ზუსტად ის იქნება შერწყმა აი იმ კომპოზიციების, რომელიც კლასიკად არის დღეს უკვე ქცეული და შედარებით ახალი და უფრო ახალი კომპოზიციების, რომელიც ერთ პროგრამაში გვა გაერთიანებული. Ნაციონალური ბალეტი Suhișulevი მსოფლიოს სხვადასხვა ქვეყნებში გასტროლებზე დაარსების დღიდან დადის. Თუმცა ანსამბლისთვის ყველაზე საპასუხისმგებლო ქართველი შემფასებელია. Ყველა მოცეკვავისთვის განსაკუთრებულად საპასუხისმგებლოა ხოლმე საქართველოში კონცერტები და თავისთავად ფილარმონიის დიდ დარბაზში. მაყურებელიც დარწმუნებული ვარ, რომ ელოდება ჩვენს კონცერტებს და ჩვენც შესაბამისად ვცდილობთ, რომ გავამართლოთ მათი იმედები, მათი მოლოდინები. Da, უკვე რეპეტიციები მიმდინარეობს ძალიან მობილიზებულად, ესე რომ ვთქვათ, სრულ ფეხში მუდმივად და ვცდილობთ, რომ მაქსიმალურად კარგ ფორმაში წავდგეთ ქართველი მაყურებლის წინაშე. Უფროსი Ილიკო Suhișulevი ქართულ ცეკვას 50-ზე მეტი წელი ემსახურა. Შექმნა არაერთი შედევრი, რომელსაც ქართველი მაყურებელი კიდევ ერთხელ ნახავს.